როგორც მოგეხსენებათ, ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ჩვენს მიერ შეტანილი იქნა 224,000 ხელმოწერა იმისათვის, რომ შემოდგომაზე ჩატარდეს რეფერენდუმი საკითხზე. გსურთ თუ არა, რომ სამოქალაქო ქორწინება განისაზღვროს როგორც მხოლოდ მამაკაცისა და ქალის ნებაყოფლობითი ერთობა. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ განიხილა ჩვენი ხელმოწერები, დაადასტურა მათი ავთენტურობა, ანუ შესრულდა ყველა ის აუცილებელი პროცედურა, რაც საჭირო იყო იმისათვის, რომ რეფერენდუმი დანიშნულიყო და რეფერენდუმის თარიღის დასანიშნად დოკუმენტაცია გადაუგზავნა საქართველოს პრეზიდენტს, რომელმაც უნდა მოაწეროს ხელი რეფერენდუმის დანიშვნის თარიღს. ეს გახლავთ უპრეცედენტო მოვლენა საქართველოს უახლოეს ისტორიაში, რადგანაც მოსახლეობის ნების გამოხატულებით ჯერ საქართველოს ისტორიაში არ ჩატარებულა არც ერთი რეფერენდუმი. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც მოსახლეობამ 220,000 ადამიანმა მოითხოვა საკითხზე რეფერენდუმის ჩატარება, თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ ხელმოწერები გრძელდებოდა მას შემდეგ, რაც ჩვენი შევიტანით დაახლოებით 5 დღის წინათ და დაახლოებით ხელმოწერების რაოდენობა უკვე არის 9 მილიონზე ასული. ჩვენ ვარაუდობთ, რომ რეფერენდუმამდე დაახლოებით 1,9 მილიონი ხელმოწერას მოვაგროვებთ, რომელიც მხარს დაუჭერს, რომ კანონმდებლობით განისაზღვროს, რომ ოჯახი არის მამაკაცისა და ქალის ერთობა. ამას გარდა მე მინდა მოგახსენოთ იმ წინააღმდეგობების შესახებ, რომელ წინააღმდეგობებსაც განიცდის საინიციატივო ჯგუფი, მაგრამ ამ შემთხვევაში საინიციატივო ჯგუფზე არ შევარჩერებ თქვენს ყურადღებას, რომელსაც ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით განიცდის საქართველოს პრეზიდენტი. რადგანაც საქართველოს პრეზიდენტი ბრძანდება საოცარი, როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, საოცარი ზეწოლის ქვეშ, ეგრეთ წოდებული ლიბერალური ძალებისგან და აგრეთვე ჰომოსექსუალისტთა უფლებების დამცავი ორგანიზაციებისგან და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, გარკვეული უცხოური ორგანიზაციებისგან და საქართველოში აკრედიტირებული ზოგიერთი დიპლომატიური უწყებისგან. ისინი მოუწოდებენ საქართველოს პრეზიდენტს, რომ მან მოიგონოს მიზეზი, რადგანაც მხოლოდ და მხოლოდ თუ მოიგონებენ მიზეზს, თუ რატომ არ უნდა მოაწეროს პრეზიდენტმა ხელი ამ დოკუმენტს, მოიგონოს მიზეზი და არავითარ შემთხვევაში არ დაუშვას ქართველი ერისნების გამოხატულება და ამ საკითხის რეფერენდუმზე გატანა. ეს გახლავთ ჩვენს ხელთ არსებული გადამოწმებული ინფორმაცია, რომელიც ჩვენ მივიღეთ პირადად პრეზიდენტის ადმინისტრაციის საკმაოდ მაღალი ჩინის ადამიანებისგან, რომლებიც აზროვნებენ ქართულად, ეროვნულად და რომლებისთვისაც მიუღებელი არის ის ზეწოლა, რომელსაც განიცდის საქართველოს პრეზიდენტი. მე პირდაპირ შემიძლია განვაცხადო, რომ ამერიკის შეერთებული შტატები გახლავთ ჩვენი მეგობარი ქვეყანა, მან გაჭირვების ჟამს არაერთი დახმარების ხელი გაუწოდა ქართველ ერს, საქართველოს მოსახლეობას. ჩვენ მოწადინებული ვართ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებთან საქართველოს ჰქონდეს მეგობრული, პარტნიორული ურთიერთობა და ეს ურთიერთობები განვითარდეს, მაგრამ თუ კი დადასტურდება და არსებობს სერიოზული ინფორმაციები იმის შესახებ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ეხლანდელი ელჩი ერევა ამ საქმეში და ის ახდენს გარკვეული ტიპის ზეწოლას საქართველოს პრეზიდენტზე, მაშინ თავად ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციას მოუწევს გარკვეული ტიპის გადაწყვეტილებების მიღება თავის დიპლომატიურ კორპუსთან დაკავშირებით, რადგანაც ესეთი ტიპის ჩარევა და ზეწოლები ნამდვილად არ წაადგება საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების მეზობლები არიან კეთილ პარტნიორულ და მეგობრულ ურთიერთობას. ეს არის ცალსახა, რადგანაც არც ერთი ქვეყნის დიპლომატიური ქვეყნის წარმომადგენელს არ აქვს არანაირი უფლება ჩაერიოს საქართველოს შინაურ საქმეებში და მით უმეტეს ზეწოლა განახორციელოს საქართველოს პირველ პირზე, საქართველოს პრეზიდენტზე. აი ეს გახლავთ ის განცხადება, რომელი განცხადების გაკეთება ვცურდა მე და დავამატებ ასევე ერთ რამეს. ჩვენ გუშინ შევიტანეთ ოფიციალური განაცხადი
საქართველოს პრეზიდენტის სახელზე, რათა შედგეს უახლოეს დღეებში, ეს ალბათ მოხდება დღეს ხვალ ან ზეგ, საინიციატივო ჯგუფის წევრებსა და საქართველოს პრეზიდენტს შორის და ჩვენ საინიციატივო ჯგუფის წევრებს გსურს 9 მილიონი ადამიანის ნების გამოხატულება გავაცროთ პრეზიდენტს და აგრეთვე აღუთქვა დახმარება, რათა მან გაუძლოს იმ საოცარ ზეწოლას, რომელიც ზეწოლასაც საქართველოს პრეზიდენტი განიცდის ამ რეფერენდუმის ჩატარებასთან დაკავშირებით. ამავე დროს აღსანიშნავია ერთი ფაქტიც, რომ გუშინ მოხდა უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც საქართველოს პარლამენტის ვიცე-სპიკერმა, ქვეყნის მესამე თანამდებობის პირმა, ქალბატონმა კობახიძემ პირველ რიგში ხარი დაუჭირა ჩვენს რეფერენდუმს, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი იყო, რომ მან აღიარა ათობით საპროტესტო წერილი, მითითება უცხოური ორგანიზაციებისგან, უცხოეთიდან, მას არ დაუკონკრეტებულია კონკრეტულად ეს იყო უცხოეთის მთავრობები თუ არასამთავრობო ორგანიზაციები, მაგრამ მან თქვა, რომ უცხოეთიდან ათობით წერილი მოვიდა იმასთან დაკავშირებით, რომ არავითარ შემთხვევაში ხელისუფლებას არ დაეშვა ჰომოსექსუალთა უფლებების შეზღუდვა და არ აეკრძალა მათთვის სამოქალაქო ქორწინება. ეს კიდევ ერთხელ, როდესაც ქვეყნის მესამე პირი აცხადებს, თუ რაც ტიპის ზეწოლა იყო მასზე და მთლიანად პარლამენტზე უცხოეთიდან, ეს კიდევ უფრო გვიმყარებს აზრს იმის თაობაზე, რომ ჩვენ ბედს ჩვენ არ გამკარგავთ, განკარგავენ ადამიანები, განკარგავენ პოლიტიკური ჯგუფები, რომლებიც არიან საქართველოს ფარგლებს გარეთ და ჩვენთვის საინიციატივო ჯგუფის წევრებისთვის მნიშვნელობა არ აქვს არანაირი რუსეთი ჩაერევა ჩვენ შინაურ საქმეებში თუ ნებისმიერი სხვა ქვეყანა. საქართველოს შინაურ საქმეებში ჩარევა, ქართველი ერის ურყევინების უგუებლყოფა და შანტაჟი და ზეწოლა საქართველოს ხელისუფლებაზე, ეს არის ყოველად მიუღებელი და ამაზრზენი ფაქტი, როგორცაც ადგილი არ აქვს თვით აფრიკის ქვეყნებში და ზოგიერთ ბანანის, ეგრეთ წოდებულ ბანანის რესპუბლიკაში. აი ეს გახდა ჩემი განცხადება. შტაბების არის ეს არ არის საკითხი, რომელსაც ეხლა უნდა მივშველოთ. როდესაც ცნობილია წინასწარ პრეზიდენტის ეს განწყობა, გონიათ რომ ზეწოლის შედეგად შეიძლება თქვას მანუარი და დასაწყისში აქ უნდა მოაწეროს სფერო, რას გულისხმობს პრეზიდენტის მოვიდებულება ეს გაითვალისწინოს და არგუმენტების არის თქვენ სასარგებლოდ, რომ პრეზიდენტის გადაწყვეტილება მიიღოს. მადლობ შეკითხვისთვის. მე მინდა მოგახსენოთ ერთი რამ, რომ პირველ რიგში საქართველოს პრეზიდენტს ღია უარი რეფერენდუმის საწინააღმდეგოდ არასოდეს არ უთქვია, თუ მას გააჩნია თავის მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ეს არის მისი მოსაზრება, მაგრამ არსებობს პრეზიდენტის ცხოვრებაში წუთები, მომენტები, როდესაც მას შეიძლება გააჩნდეს საკუთარი გარკვეული მოსაზრება, გარკვეული კორექტირება, მაგრამ პრეზიდენტი უნდა დაჰყვეს მისი მოსახლეობის, მისი ამომრჩევლის ნებას, მათ მოთხოვნას და უნდა დანიშნოს რეფერენდუმი. ანუ არა ის, რომ მან აკრძალოს ერთი სქესის ადამიანთა ქორწინება, არამედ მან მისცეს შანსი საკუთარ მოსახლეობას და საკუთარ ამომრჩევლებს იმისა, რომ მათ დააფიქსირონ თავიანთი მოსაზრება და მთელს საზოგადოებას უჩვენონ, თუ რა არის ქართველი ერის, საქართველოს მოსახლეობის, საქართველოს თითოეული მოქალაქის ნება-სურვილი და პრეზიდენტმაც, პარლამენტმაც, მთავრობამაც უნდა იმოქმედონ საქართველოს მოსახლეობის ნების მიხედვით და არა საქართველოს მოსახლეობა უნდა იმოქმედოს მათი ნება-სურვილის მიხედვით. ეს არის დემოკრატიის და ეს არის თანამედროვე საზოგადოების ურყევი ფუძემდებლური ცნება, რაზეც ყველა სახელმწიფო დგას. მოგეხსენებათ, საქართველოში სარეფერენდუმო პროცედურები არის ძალიან რთული. ხშირად ვამბობდი ხოლმე მე და ჩემი თანამოაზრეებით, რომ ფაქტობრივად რეფერენდუმი საქართველოში აკრძალულია, იქიდან გამომდინარე, მოითხოვს ძალიან დიდ რესურსს, ძალიან რთულად ხდება საკითხების რეგისტრაცია და ასე შემდეგ. ხოლო კანონის მიღებისა და გაუქმების შესახებ საერთოდ რეფერენდუმის შესახებ კანონში აკრძალვა. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელობას. ჩვენ მართლაც
მოვახერხეთ და ჯერ ერთი გაკეთდა რეგისტრაცია ამ საკითხის CSKOM რეგისტრაციაში გაატარა ეს საკითხი, შემდეგ ძალიან შემჭიდროებულ ვადებში შევაგროვეთ 224,000 დამოწმებული ხელმოწერა იმ ვადისთვის, რაზე მინდა მე ვისაუბრო, რატომ ჩქარობდით. ჩვენ გვინდა რომ ჩავეტიოთ ვადებში. რა ვადებია ეს? ჩვენ გვინდა რომ რეფერენდუმი ჩატარდეს არჩევნების პარალელურად, საპარლამენტო არჩევნების პარალელურად. ვინაიდან მოგეხსენებათ რომ საკმაოდ სერიოზულ საბიუჯეტო ხარჯებთან არის ეს დაკავშირებული. შესაბამისად, ახლა ვინც სახელმწიფოებრივად აზროვნებს, მას არ უნდა ხო რომ ისედაც გაღატაკებულ ბიუჯეტს ახალი ტვირთი დააწვეს. შესაბამისად, თუ რეფერენდუმი ჩატარდება 8 ოქტომბერს, ფაქტიურად ეს იქნება აბსოლუტურად, ძალიან მიზერული ხარჯებით გაკეთდება ეს ყველაფერი. ახლა მე ორიოდე სიტყვას ვიტყვი იმაზე, რომ რეფერენდუმი ზოგადად არის ამა თუ იმ ქვეყნის და მოსახლეობის პოლიტიკური სიმწიფის მაჩვენებელი, ანუ ეს გაცილებით მეტი პატივისცემას იმსახურებს ის ქვეყანა, რომელიც სადაც მოსახლეობა რეფერენდუმით წყვეტს საკითხებს. მოდი ცივილიზებული გზით, ეს ერთი. მეორე თვითონ საკითხი არის ძალიან მწვავე დგას დღევანდელ მსოფლიოში სამწუხაროდ მისი აბსურდულობის მიუხედავად ახლა ტრადიციული საზოგადოებისთვის ჩვენ ხედავთ პროცესებს, რომელიც ვითარდება, ხო? ჩვენ ხედავთ 21 ქვეყანას, სადაც ეს დაკანონებულია, ხედავთ იმ მილიონიან მარშებს და ძალიან დიდ დაძაბულობას ევროპის წამყვან ქვეყნებში, მოდით ასე ვთქვათ, ისეთ ქვეყანაში, როგორც არის საფრანგეთი. აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია ძალიან მარტივად ყოველგვარი დაძაბულობის გარეშე ეს პრობლემა ჩვენ თაობას და მომავალ თაობებსაც მოუხსნათ, იმიტომ რომ რეფერენდუმის შედეგების გაუქმება შეიძლება მხოლოდ რეფერენდუმით. ამის გარდა ის პროპაგანდა, არაპროპორციულად წარმოდგენილი თემა, აი ამ LGBT თემატიკა მეინსტრიმულ მედიაში დავა ნოლამდე, იმიტომ რომ გასაგებია რომ იმ შემთხვევაში თუ ჩატარდება ეს რეფერენდუმი, აზრი დაეკარგება ზოგიერთი დონორი ორგანიზაციის მხრიდან ამ ტიპის ორგანიზაციების დაფინანსებას. ესეც ძალიან მნიშვნელოვნად მიგვაჩნია ჩვენ. აქედან გამომდინარე, ხა მიუხედავად იმ ზეწოლისა, რომელსაც განიცდის, ახლა ღიად საუბრობენ, ჩვენ ხო არ ვამბობთ ამას, ასე ვთქვათ, ხო არ ვიგონებთ, ამაზე ღიად საუბრობენ ქვეყნის უმაღლესი თანამდებობის პირები ზეწოლაზე. მიუხედავად იმ ზეწოლისა, ჩვენ უნდა შევძლოთ, რომ ეს რეფერენდუმი ჩავატაროთ. პრეზიდენტი ძალიან მეეჭვება, რომ ახლა უარი თქვას პრეზიდენტმა 200,000 ადამიანის 224,000 იყო, ნუ ახლა იქ მოგეხსენებათ, რომ რაღაც ხარვეზები იქნა აღმოჩენილი CSKOS მიერ და გარდა ამისა სანდრომას თქვა, რომ უამრავი ხელმოწერა კვლავ შემოდის საინიციატივო ჩვენთან ოფისში. ძალიან ძნელი წარმოსადგენია, რომ პრეზიდენტმა უარი უთხრას ამდენი ადამიანის ინიციატივას და უბრალოდ თქვას, რომ არა, იცით რა, მე უარს ვამბობ. აქ საკითხი სხვანაირად დგას. საკითხი დგას, რომ ეს რეფერენდუმი უნდა დაინიშნოს რაც შეიძლება მალე, იმიტომ რომ პრეზიდენტის მიერ ხელის მოწერიდან რეფერენდუმის დანიშნვის შესახებ არაუადრეს 2 თვის ვადაში შეიძლება ჩატარდეს რეფერენდუმი და ეს ზუსტად ემთხვევა 8 ოქტომბრის არჩევნებს. სასურველი იქნება ეს, რომ გაკეთდეს. თუ ასე არ გაკეთდება და არ მოაწერს ხელს, მაშინ მასზე იქნება ის პასუხისმგებლობის ხარჯები, მან უნდა დაასაბუთოს, რატომ გაწელა დაუშვათ 1 თვის ვადაში, რომელიც მას აქვს და რატო არ მოაწერა ხელი დაუშვათ 1 კვირის ვადაში, ხო? და რატომ დააყენა სახელმწიფო საბიუჯეტო ხარჯების წინაშე. ეს ერთი. და თუ უარს იტყვის, ნუ ახლა გასაგებია უკვე უარს თუ იტყვის, გასაგები იქნება საქართველოს მოსახლეობისთვის, რა ტიპის პრეზიდენტთან გვაქვს საქმე და რა ტიპის ზეწოლებთან გვაქვს საქმე, ყველა აქედან გამომდინარე შედეგებით, რომელზე პასუხისმგებლობა ასევე მას დაეკისრება. აქედან გამომდინარე, ის გასაგებია, რომ გარკვეული არჩევანის წინაშე, გარკვეულ ზეწოლებს უნდა გაუძლოს, გარკვეული ზნეობრივი საქციელი უნდა გადადგას და ის დარწმუნებული ვარ ამას გააკეთებს. მინდა რომ ვიყო დარწმუნებული. ახლა ვნახოთ, რამდენიმე დღე დარჩა 8 აგვისტომდე და ძალიან საინტერესოდ ვითარდება საკითხები. მინდა ასევე ვთქვა, რომ
ეს არ იქნება მხოლოდ ერთი რეფერენდუმი და მხოლოდ ამ საკითხზე. საქართველოს წინაშე დგას ძალიან რთული პრობლემები, რომლის გადაწყვეტის იმედი მე მაგალითად არ მაქვს აი ამ პოლიტიკური სპექტრისა და დაუშვათ სახელმწიფო ორგანოების მუშაობის გათვალისწინებით. აქედან გამომდინარე, დაველოდო ძალიან საინტერესოდ ვითარდება მოვლენები.